Ქვერენშხილაძე გაგაცნობთ. დღეს გამოქვეყნდება ზუსტი სია თუ რომელი პოლიტბატიმარი რომელი დაწესებულებიდან გათავისუფლდება. ინფორმაცია საჯელასულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების სამინისტროს ვებ გვერდზე განთავსდება. ამნისტიის კანონი ძალაში შესვლის შემდეგ 13 იანვარს დილიდან კი პოლიტბატიმრების გათავისუფლება დაიწყება. რაც შეეხება დანარჩენი კატეგორიის პატიმრებს, რომელთაც ამნისტია ათავისუფლებს ან საჯელს უნახევრებს სუბარის უწყებას, ორკვირიანი ვადა ჰქონდა საბუთების მოსაწესრიგებლად.